პირველ რიგში სამართლიანობა უნდა ესმის ფიქრობდა დანარჩენ შემთხვევაში ყველა დანარჩენი რაც გამოაცხადა ის 4 პუნქტი. ყველანაირად უნდა იცოდნენ რომ წარმატება მოუტანონ ქვეყანას და რომ ბევრი უნდა იშრომოს. ახალმა პრემიერ-მინისტრმა და უკეთესად იცის როგორ რა იქნება. რა ვიცი, ვფიქრობ რომ ყველაფერი ისე იყოს სამუშაოები იყოს რომ ხალხი დასაქმდეს პირველ რიგში, რომ ხალხი ძალიან გაჭირვებულია. პროდუქტს ვერ ყიდულობს, ვერაფერს, რომ არ არის ხელფას, ხო? ხო, და უნდა შეცვალოს აი მაგისკენ, რა ვიცი, რომ ხალხი დაასაქმოს. განათლების სისტემა შესაძლებელია, რაღაც ახალი რაღაცებია, მოსატანი, დასანერგია, ხო? ასევე სოციალური მდგომარეობა, ბევრი გაჭირებულია, ტელევიზიით ვისმენთ, რაც სამწუხაროა და თუ ესეც აი ეს სფერო შეიცვლება და რაღაცა უკეთეს რაღაცა შემოგთავაზებს ჩვენი ხელისუფლება, ის სამბველი ფაქტი იქნება. ახალგაზრდებს მიიჩნევს გააშენონ ახალციხეში ფაბრიკა, ქარხანა, რაღაცა დაასაქმონ, აღარც ქურდობა იქნება, აღარც ყაჩაღობა, აღარც ჯიბგირობა არ იქნება. რა იქნება? უნდა შეიცვალოს ყველანაირად ერთავრობა. უმუშევრობა არ იყოს. და ხალხი ყოს დასაქმებული. თავარი ეს არის. რა უნდა შეცვალოს? როდა ცოტა ხალხის ის მოიხედონ, თორე მეტი რა. მეტი აბა თავის საქმეებს ყველა აკეთებს, მაგენი. პოლიტიკა უნდა შეცვალო. დიახ, რა გულისხმობთ? ნუ ხალხისთვის უნდა იყვნენ კარგი. რისი შეცვალა კიდე, რა შეცვალო? მე საქართველოს რო დავრო, იმას აფხაზეთში რო დავრო, უნდა შეცვალო. არ შეიცვლება არაფერი, არანაირად არაფერი შეიცვლება. რა გინდათ რომ შეცვალოს? რომ შეცვალოს სამუშაო ადგილები. რათუ მე უმაღლეს დამთავრებული, რათუ ნამუშავდე ტაქსი. ცხოვრება უკეთესობისაკენ შეიცვალოს.